خامش دو بسه پیدا بره ترشیم می دیک افشار اوبیکتیوی می وار جورنالیست نینو را تو شلدت کنه سمه دو قرب گاید سمز غامی ستودیا چون گاید سمز تم را بیاریم ایرول نتل شی ادوکاتی اپلی با دم چولی که باتونی ایلمچ گاد دو ادب پولیتیکوسی سخا خو پارتی است هاوز دومه باتونی ماموکا گیورگاتی خامش دو بسه دا اکار گیرو دیست پولیتیکوسی دا یوریستی آریس ستودیاشی وینایدن مدید میبین را پروتیس بیس پولیتیکوی دا سامت خبری شپاسه با موقتی نت ویزا لیبرالیزاسیس پروبلمی داویت خود ماموکا سا انتریسو ها روگر شپاسه بس میسته ما مات اخیل آجیو تاج دراتو آریس اس آخالی دراتو آر ویلود اما سخو چو ویلود بودید اس ارتی پولیتیکوی تو آساز رسیتی میتوارو تور می ای اسیت رو رغت نایر دا کاشوری بولیا روسی تیس پروپاگاندا استاندا میارگامی کرد و مالی ایت قرار پوتین ایت گاز ساز وارزه دام باس رو کارتول به کریمینال به آریان اونو خاطر رو بس وقتن تا سامات لب ریواد ایرما چون خو ویتیت روم درسات تو آرتست بی آسیا داشت اخنستی نام دولا دسته ای خو ساکمر سیاد تو تام کاتری رژیم از گنگاتا و سوپتس پاتی ماری تو میسیس ماس آسیتی ساشوله با گذاهی سوپلی بیس ده ماشین وقت با آسیتی پاتم ره بیس کپلی پاتم ره بیس گذاهی با ایزوله با روم داد اوه ساکرتولوس پارگلی بی بونه بی بیه خا رو دست سایه سه موزاده بله تا دامیان ایزوله بولی اروم داد اوه ساکوتاری سامشو بلو ای سه خا یک بالد است که اسپوار داویت خب تسعره ری خو چون توی ساخالی ده ابسلوتات ریالوریا آنو پریبلم راشیا روسیه چی تو ساکرتولوس سخمتی پوشی ده სახელმწიფოში ხელი სუფლებაშია. დიდი მადლობა. დიახ. ვიზა ლიბერალიზაციის თემა რო ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ყველამ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. და დიდი მიღწევა ყველამ კარგად ვიცით. მიღწევა დიდია, მაგრამ მაშინაც სწორედ საუბრობდით იმასთან დაკავშირებით, რომ რამდენად იყო მზად საქართველო ამ პროცესისთვის და საქართველოს ხელისუფლება რამდენად აცნობიერებდა ამ პროცესის აუცილებლობას საქართველოსათვის, მისი ხვალინდელი დღისთვის, იმ ევროინტეგრაციისთვის, რომელიც ასე ზარზეიმით ჩვენ მივიღეთ. ისევე როგორც თავის დროზე მრავალი ხელშეკრულება იყო დადებული ევროკავშირის ქვეყნებთან, სადაც ჩვენ მქონდა შესაძლებლობა, რომ ქართული პროდუქცია გაგვეტანა ევროკავშირის ბაზარზე, იყო გამოყოფილი სხვადასხვა მიმართულების სხვადასხვა კვოტირება, მაგრამ საქართველოს ხელისუფლებამ არ აითვისა ეს ბაზარი, უბრალოდ არ შეუქნა მეურნეებს იმის შესაძლებლობა, რომ რაც ხალხი აღებულ თითოეულ ფერმერს თუ გლეხს თუ ამ დარგში მომუშავე ადამიანს ხალხი აღებულს არ შეეძლო იმის ორგანიზება გაეკეთებინა და უშუალოდ როგორიც არის დასაფასოებელი ან დამაფასოებელი რაღაც ფაბრიკები, რაღაც რაღაცები, ეს პროდუქცია შესაბამისი ფორმა მიცემოდა და წარდგენილი იყო ევროპის ბაზარზე, რომელიც მოსახლეობასაც ამოასუნთქინებდა და ქვეყანასაც. სწორედ ასევე მან არ ჩაატარა ხელისუფლებამ რაიმე მნიშვნელოვანი ქმედითი ღონისძიებები და უბრალოდ ჩვენ ავაფრიალეთ დროშა იმისა, რომ რა ჭკვიანი ხელისუფლება ყავს, რა კარგად იმუშავა სინამდვილეში ეს ყოველივე იყო უფრო მეტად დასავლეთის აქტიურობა, ვიდრე ჩვენი ხელისუფლების აქტიურობა. რადგანაც არა გაქვს დარეგულირებული ეს საკითხები, ისევე როგორც აი ისრაელში შეიქმნა მრავალი პრობლემა და ასე შემდეგ, ანუ ხელისუფლება ლებამ არაფერი არ გააკეთა და დღესაც არაფრის გაკეთებას არ აპირებს, იმიტომ რომ ხოლმე და ხოლმე გვესმის რამოდენიმე მიმართულება. ეს არის პროპაგანდა მოსახლეობაში, ეს არის პარტნიორ ქვეყნებთან ურთიერთობა და ეს არის გვარის შეცვლის გართულება. ყოველ შემთხვევაში დღეს რაც მე მოვისმინე ხელისუფლების მხრიდან, ხოლმე ამ სამ მიმართულებაზე იყო საუბარი. და არ არის საუბარი იმაზე, რომ ხელისუფლება ინსტიტუციონალურად გააძლიერებს საქართველოს სახელმწიფოს და მიცემს მოქალაქეებს საშუალებას, რომ ეს გაიარო. რატომ მიდის ეს ხალხი იქ? ეს ხალხი მიტოვს ევროპაში იმიტომ, რომ იქ უკეთესი ცხოვრებაა. იმიტომ, რომ საქართველოში ვერ ნახა და ვერ გაუკეთა თავისთავად რეალიზებას. ვერ ნახა სამუშაო, ვერ ნახა თავისი და მეორე მომენტი, როდესაც სახელმწიფო და მოქალაქე ერთმანეთთან არის ანტაგონისტურად განწყობილი. როდესაც მოქალაქეს არ ჯერავს ხელისუფლების და ხელისუფლებას არ აინტერესებს მოქალაქე. ის არ არის აქ დაცული. ის არ არის არა პოლიტიკურად, არამედ სოციალურად დაცული. არ არის ამავე დროს
ადამიანი მისი ღირსება დაცული და ამის მრავალი ფაქტი არსებობს და შესაბამისად უპირველესი პრობლემა, რასაც ჩვენ ევროპელი პარტნიორები გვეუბნებიან, რომ სახელმწიფოებრივი ჩანასახი მაინც დაგვანახეთ რა. დაგვანახეთ ის, რომ ხელისუფლებასა და აი ნდობის აღდგენაზე, მოსახლეობაში ხელისუფლებისადმი ნდობის დამკვიდრებაზე ძალიან დიდად არის დამოკიდებული ეს საკითხი, ძალიან დიდად არის დამოკიდებული საკითხი, რომ აქ ჯანსაღი კონკურენტული გარემო შეიქმნას. პირდაპირ არის დამოკიდებული სასამართლო სისტემასთან, როდესაც არ არის დაცული ადამიანის უფლებები. პირდაპირ არის დაკავშირებული უფლებადაცვით საქმიანობასთან, როდესაც ჩვენ ხედავთ პოლიციის მხრიდან ასეთ ძალადობის ფაქტებს და როდესაც ხედავთ ჩვენ იგივე მედიაზე გარკვეულად ზემოქმედების ფაქტებს. ამიტომ მთლიანად აი ეს ყოველივე აისახება. თქვენ არ თქვენ გამოგჩეთ მამოკაკო უკაცრავად ამ ბოლო დროს ძალზე გახშირდა საქართველოში უსახკაროთა რაოდენობა, რომლებიც ბანკების ამ დაკავშირებით რომ იმუშაონ აქ რაღაცა. კიდევ ერთი თემა, რომელიც არის გარკვეულწილად კრიმინალური იმიჯის დამკვიდრება ქართველი ხალხისა, გრძელდება ეს პროცესი. თქვენ გახსოვთ, წინა პრეზიდენტი დადიოდა ევროპაში და მთელ ევროპას უმტკიცებდა, რომ კრიმინალიერია ქართველები და მომეცით უფლება, რომ ძალადობრივი მეთოდებით ეს გამოვასწოროთ. ეს გრძელდება. საქართველოს საელჩოები ფაქტობრივად არაფერს არ აკეთებენ. საქართველოს საელჩოების მე ვერ ვნახე პროექტები, ანის პროგრამები, რომლითაც ისინი ადგილზე იმუშავებდნენ ამ მიმართულებით. მარტო ახლა 26 მაისის აღნიშნა და 1-2 მორიგი ღონისძიების გატარება არ ნიშნავს, რომ რაღაცას მუშაობენ. ჩვენი დიპლომატიური კორპუსი ფაქტობრივად ახლა როცა უყურებ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მოქმედებებს, დარწმუნდები იმაში, რომ იმა რა მითითება უნდა მისცეს თავის ელჩებს. როდესაც ქვეყანაში თვით იდენტიფიკაცია არ ხდება, როდესაც ძირითადი თემები, როგორიც არის დეოკუპაციის საკითხი, აფხაზეთის ცხინვალის თემა და ასე შემდეგ არ განიხილება. მარტივ ფაქტს ერთ კონკრეტულ მაგალითს ვიტყვი. იმასთან დაკავშირებით, რომ პარლამენტში 15 წელიწადია კონცეფცია არ განხილულა აფხაზეთის დარეგულირების. აღარ განხილულა კონცეფცია და კიდევ ერთი ფაქტი, როდესაც გეგმა ზომიერად მთელ ევროპულ და ცივილიზებულ სამყაროს უმტკიცებს, რომ ცხინვალის რეგიონი ეს არის სამხრეთ ოსეთი. ამის მერე ბუნებრივი აღარ მიკვირს, როდესაც ევროპელები ხვალ თუ არა ზეგ დააყენა, არ გამიკვირდება თუ დააყენები იმ საკითხს, რომ ჩვენ ეს ამიტომ ოკუპაციას ტაქსი ვერ უშველის ამგამეთახვებით, ხო? ამიტომ მთლიანობაში კრებსითაც საქართველოს ხელისუფლება ვერ ასრულებს თავის თავზე აღებულ მოვალეობას, იმ ვალდებულებას, რომელიც აქვს ქართველი ხალხის წინაშე, თვითოვნი ჩვენგანი, თვითოვნი მოქალაქე ინდივიდუალურად წყვეტს თავის საკითხს, მას ურჩევნია წავიდეს და მოიპაროს გერმანიაში რაღაცა, ვიდრე ვიღაცის შემწეობაზე იყოს. აი ეს ქრის მე მთლიანობაში პრობლემას და როდესაც ჩვენ ახსენეთ. არა, რატომ ხოლოს მოიპაროს? მას ურჩევნია წავიდეს იმუშაოს იქ არალეგალურად. იმუშაო ახლა არალეგალისტვის ცოტა ისე წავიდეს. აი აქ უკეთდება საკითხი. აქ უკეთდება საკითხი, როდესაც ჩვენ საუბრობთ ცინიკურად ერთ შემთხვევაში, რომ აი პუტინი ხوار დადგება, როგორც თქვენ თქვით და ხوار ეუნა. არა, საქართველოს ხელისუფლება თავისი მოქმედებებით უადვილებს რუსეთს საქმეს, რომ დისტანცირება გაუკეთოს ევროპამ საქართველოს. შეაჩეროს მთელი რიგი პროექტები, შეაჩეროს ჭიდრო თანამშრომლობა ქართულ მხარესთან და საქართველოს მოქალაქეებთან და ეს ყოველივე აისახება ჩვენს ქვეყანაზე. ამიტომ კეთილი უნდა იყოს ხელისუფლება. ეს არის უკვე ყვითელი ბარათიც აღარ არის, რომ თქვა ასე სპორტულ ენაზე. დღეს უკვე თუ არ გამოფხიზდა და თუ აი ეს პროცესები არ დაიწყო, ჯერ ინტეგრაცია საკუთარ მოსახლეობასთან და შემდგომ გადადგას ნაბიჯები მთლიანად თემის სახელმწიფოს ინტეგრირებისა დასავლეთის მიმართულებით, ჩვენ აღმოჩნდებით კვლავ და კვლავ იმ ვითარებაში, რომელშიც ვართ, სადაც პერსპექტივა ქართულ სახელმწიფოს აღარ ექნება. კარგი, ეს არის სამართლ ისა პოლიტიკური შეფასება ირმა. ანუ ბრალდების პირთი ხელისუფლება მისე მოქალაქე ზე გადაიტანა. მე ახლა ჩემგან არ გესწავლება და ორივე მიცით და ჩვენმა ტელემაყურებელმაც და რადიოს მენელმაც, რომ ძალზე ბევრ სახელმწიფოში რამოდენიმე საუკუნით ადრე დასხდნენ სხვადასხვა ქვეყნის ერის მამები და ფიქრობდნენ, რატო არის ასეთი დიდი პროცენტული რაოდენობა კრიმინალის. და მე აღმოაჩინეს, რომ იმიტომ რომ ხალხს შია, არ აქვს საჭმელი, სამუშაო და ეს მამები იმის მერე უკვე 2-3 საუკუნეა ცდილობენ, რომ აი ეს მიზეზი მაინც მოხსნან. თორე ხა ყველაზე განვითარებულ ქვეყნებშიც არის კრიმინალი, ხო, დაგებ
ადურგუშინ წინაც თუ ორი დღის წინ ამერიკაში რაც მოხდა ყველამ ნახეთ, ხომ? აქედან გამომდინარე, მაგრამ ჩენი ხელისუფლება ისე ბრალდების თვითს იმ მოქალაქეებს აკისრებს, რომლებიც იმ მიზეზით თუ ამ მიზეზით წასულები არიან საქართველოდან. მე მაინტერესებს თქვენი გადასახედი, აი სამართლებრივად როგორ ხედავთ ამ პრობლემას და რაშია გამოსავალი? მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. ფაქტია, რომ საკმაოდ არასასიამოვნოდ განვითარდა მოვლენები, პრაქტიკულად გვითხრეს, რომ თუ კი არ შეჩერდება ის პროცესები, რა პროცესებიც მიმდინარეობს, ისინი დაიწყებენ შეჩერების პროცედურას. ხელისუფლება, რა თქმა უნდა, მოცემულ შემთხვევაში მძიმე მდგომარეობაშია, ბუნებრივია. მე ვერ დავეთანხმები ბატონ მამუკას მიუხედავად ჩემი პატივისცემისა, რომ უფრო ევროპელი, ჩვენი ევროპელი მეგობრების აქტიურობამ განაპირობა ის, რომ ჩვენ თქვათ გადავდგით ეს ნაბიჯები და თქვათ მივიღეთ უვიზო მიმოსვლა და ასე შემდეგ, გარკვეული სიკეთეები, რაც რა თქმა უნდა, ჩვენ დავიმსახურეთ, ანუ დავანახეთ სოფლიოს, რომ ჩვენ უკვე ინდონეზე ვართ, რომ ყოველ შემთხვევაში რა კრიტერიუმებითაც ფასდება და რა კრიტერიუმებით არის მათთვის ყველაზე მაღალი სტანდარტით იმისთვის დასაკმაყოფილებლად, რომ მიიღოთ ეს გადაწყვეტილება, მეტნაკლებად ხელისუფლების შემდგომ, მეტნაკლებად ეს ნაბიჯები ქვეყანაში გადაიდგა, თქვათ, გადაიდგა იმით, რომ გარკვეულ, რა თქმა უნდა, ეხა შორს ვარ იქიდან, რომ სამართლიანობა აღდგა და ასე შემდგომ, მაგრამ ის, რომ გარკვეული ძირეული ცვლილებები შეინიშნებოდა, ბუნებრივია, და ამის მზაობა ხელისუფლებამ გამოთქვა, თუმცა ხელისუფლებას არ მგონია, რომ არ ქონოდა გათვითცნობიერებული, რომ აუცილებლად ამ უვიზო მიმოსვლას მოყვებოდა ესეთი მიგრაცია, იმიტომ რომ ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ვიზებით ხდებოდა წასვლა, იყო ძალიან ბევრი ადამიანის ემიგრაცია, მიუხედავად ხელისუფლებამ ანუ ვერ განსაზღვრა ჩვენამდე. არა, მე არ ვამბობ, რომ ვერ განსაზღვრა, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ დავდექით იმ რეალობის წინაშე, რომ მივიღეთ ეს, რაც მივიღეთ, მაგრამ მოქალაქეებს, ეხლა როდესაც ეუბნები, რომ არის უვიზო მიმოსვლა, ეხლა საზღვარზე ბუნებრივია ვერ დადგებიან და ვერ ეტყვიან, რომ შენ ვერ წახვალ და ასე შემდეგ. ნიშანდობლივია ის, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ ნამდვილად, როგორც წინა ხელისუფლების დროს, ასევე ამ ხელისუფლების დროს შეინიშნება ის გარემოება, რომ გარკვეულ კრიმინალთან ახლოს მყოფ ადამიანებს ეუბნებოდნენ და ეუბნებიან, რომ მათ უნდა დატოვონ საქართველო და ნუ სად უნდა წავიდნენ ეს ადამიანები, თქვათ, მაშინ როდესაც ადამიანი გამოდის, თქვათ, საპრობილედან, არ ხდება მისი რესოციალიზაცია, არ ხდება მისი ადაპტაცია თავისუფლებაში, ნუ ეხლა ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, ჯერ კიდე იმ გარემოში, რომელ გარემოშიც ის გარკვეული პერიოდი ცხოვრობდა და მით უფრო მიდის უცხო გარემოში, ხო? მე არ ვფიქრობ, რომ ქართველი ერი არის კრიმინალური ერი. მე ვფიქრობ, რომ ქართველი ერი არის ძალიან შრომისმოყვარე ერი და ყველა თითოეულ მათგანს ძალიან უყვარს სამშობლო. ადამიანები, რომლებიც არიან ემიგრაციაში, ყველამ ვიცით, რომ უკიდურესად მძიმე სამუშაოს ასრულებენ. 24 საათი. მიუხედავად ამისა, აი ყოველდღე მინდა აღნიშნო ყოველ გადაცემაში, უმძიმესი პირობების მიუხედავად, ჩვენი ემიგრანტი ქალები და არამხოლოდ ქალები, სამწუხაროდ მამაკაცები გაცილებით ნაკლები არიან ვიდრე ქალები, მუშაობენ და იცით რა, აი ისინი ფიქრობენ უკვე იმ ჩვენს მოქალაქეებზე, რომლებსაც რატომღაც სოციალურიც მოუხსნეს ყველაფერი, არსებობის საშუალება, ვინც არის სრული, აი სრული შიმშილობის ზღვარზე, სხვათა შორის, ხო, ჩვენი ემიგრანტი ქალები, ეს არის ამერიკა, საბერძნეთი, იტალია, ერთიანდებიან და აი მოწოდებები აქვთ, ხო, ერთმანეთში რომ მოდი, აი ჩვენ გავაგზავნოთ საქართველოში, ეს მოვიკლოთ, ცოტა მოვაკლოთ ჩვენს ოჯახებს და ჩვენ სისხლს და ხორცს, ჩვენს გაჭირებულ თანამოქალაქეებს დავეხმაროთ. ეხლა როცა ასეთი მაღალი შეგნებაა ქართველ ემიგრანტს, ხო? ამიტომ აქ ალბათ ნინო, თუ კი საქართველოში შეიქმნება სამუშაო ადგილები, მერწმუნეთ, რომ ის ქალბატონებიც დაბრუნდებიან, ბუნებრივია, მათ ურჩევნიათ საქართველოში, მათ შვილებთან, მათ მეუღლებთან, მათ მშობლებთან, მათ სამშობლოში იყვნენ და იქ იმუშაონ, როგორ ეხლა ამერიკაში თუ შეუძლია იმუშაოს და ევროპაში თუ შეუძლია იმუშაოს, რატო ფიქრ
ფიქრობს ვინ რომ მას არ შეუძლია საქართველოში იმუშაოს. ძალიან ცუდია, რომ არც ერთი ხელისუფალი ამ ქვეყანაში არ აღმოჩნდა იმ მიმართულებით, რომელმაც თუნდაც ერთი სერიოზული ფაბრიკა ქარხანა შექმნას, ანუ შექმნან სამუშაო ადგილები. Მე ვწუნდით, რომ რადიკალურად შეიცვლება. ახალგაზრდები, მამუკა, ხო, ეს უკვე პოლიტიკური უკაცრავად, პოლიტიკური თემაა, იმიტომ რომ ოდესაც რა თქმა უნდა აქ იყო ხა კონექტორა, როგორც თქვა, გარკული პოლიტიკური კონექტორა იყო, როგორც ჩვენ გვაწყობდა იმ ეტაპზე დაუშვათ ევროლიბერალიზაციის ვიზალიბერალიზაცია. ასევე რაღაცა გარკული ისინი ჰქონდათ, რა თქმა უნდა, თვითონ ევროკავშირსაც, ხო, ალბათ ეს არის გამხრივი სამხრივი, ეს იყო ორმხრივი. ფედრაში მოვიდა. ხო, ეს ხო ჩვენ ისევე როგორც დღეს რო ნატოზეა საუბარი და ჩვენ არ ვიცით ხვალ რა იქნება. არა, უბრალოდ რისი თქმა მინდა, იცით, აი სწორედ ამაზე საუბრობდა მამუკა, რომ რამდენი წელი გავიდა. დღემდე ვერ მოხდა ის, რომ დაუშვათ საქართველოში, ეს უკვე პოლიტიკური, ეს არ არის სამართლებრივი, რომ რაღაცა ელემენტარული შეიქმნას იმისთვის, რომ მასობრივად დასაქმდნენ ხალხი. აი ნახეთ რა არის. უბრალო ადამიანი მაინც მიაბეს, ანუ ესე რისი თქმა მინდა, იცით, რუსული ბაზარი არის უბრალო გლეხისთვის უფრო ეს ხელმისაწვდომი ვიდრე ევროკავშირის ბაზარი. ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ თქვა წლების განმავლობაში უფრო ახლოს იყო, მან იცის უფრო გზები, მან ის უფრო ადაპტირებული იყო. ის ევროკავშირი არ იღებს შენ დაუშვათ, ხო? არა, იცით რა არის, ალბათ ჩვენც იქ სადაც იცნობ, უფრო მარტივად ადაპტირდები, უფრო იცი ეს გზა. მე ვფიქრობ, რომ უფრო ეს არის, თან ხა ევროკავშირს აქვს თავისი სტანდარტები, ხო? ის სტანდარტები, სტანდარტებიც არის მოთხოვნი ბატონმა მამამ სწორად აღნიშნა, რა თქმა უნდა, ის დოვლათი ისე უნდა შეიქმნას, რომ ევროკავშირმა მიიღოს. თუმცა მე მგონი საქართველოსი არავინ არ ფიქრობს ისეთი პროდუქტები შემოდის და ისეთ საკვებს მივირთმევთ, როგორც ვიცი თურქეთში თვითონ თურქები არ მოიხმარენ ისეთ ფქვილი შემოდის და არ ვიცი თურქების ბრალი ხო არის? ესე თურქენი ხელისუფლების ბრალია. რა საკვირველია, ჩვენი ხელისუფლება უნდა მოერგოს ხელისუფლების წყაროს ხალხს, უნდა ზრუნავდეს ხალხზე. თქვენ ასევე ახსენეთ ბანკების პრობლემა. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც პრაქტიკულად ვერ გადაიჭრა ვერანაირად და ვერანაირი შვება ვერ ნახეს ადამიანებმა, რომლებიც არიან მძევლები, პრაქტიკულად ტყვეობაში არიან ბანკების. ისინი დღედაღამე მხოლოდ და მხოლოდ ფიქრობენ იმას, რომ როგორ მოაგროვონ პროცენტი, რომელიც ბანკში უნდა გადაიყვანონ. აბა რა შეარეთახმებით ახლა მამუკას ვიტყვით. არა, არა, მე მხოლოდ ერთ ნაწილში, რომ უფრო მხოლოდ ევროპელი მეგობრების სურვილი იყო, რა თქვა, ევროკავშირში. მათი სურვილიც იყო. არა, რა თქმა უნდა, თანხვედრაში ჩვენი ხელისუფლება შეეცადა. რა თქმა უნდა. მათი რა თქმა უნდა, იყო ნაბიჯი, მაგრამ რა თქმა უნდა, მათ დაინახეს გარკვეული ნაბიჯი, შემხედრი ნაბიჯები, რომელიც თქვათ მათ ამ გადაწყვეტილებამდე მიიღებდნენ. მე ვწუნდით, რომ როგორი კეთილი განწყობაც არ უნდა იყოს, მხოლოდ და მხოლოდ კეთილი განწყობა თუ არა საქმე, არაფერს არ ნიშნავს. ეხლა როგორც ვიცი, კანონ პროექტი მზადდება, სადაც სასანქციო ნაწილი პრაქტიკულად ალბათ შეეცდებიან, რომ რაიმე ფორმით შეაკავონ ის ადამიანები, რომლებიც დაარღვევენ ევროკავშირში სამთვიანი. აი ნახეთ და ისე მოუტყვება ეს ვიზა ლიბერალიზაცია ძალიან ძვირი იქნება, მაგრამ თითოეულმა მათგანმა, თითოეულმა ჩვენთაგანმა უნდა გავიაზროთ, რომ იქ სადაც არა ვართ, არ არის ყველგან კარგი. მესმის, რომ ისინი მიდიან ლუკმაპურის საშოვნელად, მაგრამ ხელისუფლებამ თუ კი არ იზრუნა ამ ადამიანების ადგილზე დასაქმებაზე, სხვანაირად ამ პრობლემას ვერ მოევლება. იმიტომ ქუჩაში ბავშვები, ხელისუფლების რაღა, იცით, ხო ახლა ეს ზღაპრის ზონია, მაგრამ აი რაღაცა ისეთი ბრალდების ტვირთი არ უნდა გადავიდეს მოქალაქეზე, ბრალდების ტვირთი ხელისუფლებაზე უნდა იყოს. გასაგებია, მაგრამ ხელისუფლება მოცემულ შემთხვევაში გადავიდა უკვე თავდაცვის რეჟიმში და ამ დროს უნდა ნახოს ვიღაცა განტევების ვაცი, თუმცა განტევების ვაცა ამ შემთხვევაში მოქალაქეები ვერ აღმოჩნდებიან, იმიტომ რომ მოქალაქეები, რომლებიც არიან უკიდურესად გაჭირვებულ მდგომარეობაში, ბუნებრივია ისინი ლუკმაპურზე ფიქრობენ და მიდიან ყველგან, ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ საკუთარ ოჯახებში გამოაგზავნონ პურის და წამლის ფული. მაინც სწორედ ისინი იქნებიან განტევების ვაცები, ხო, სამწუხაროდ. მაგრამ ფაქტია, რომ რაღაცა ფორმით ჩვენ ეს მონაპოვარი უნდა შევინარჩუნოთ და ამაშიც მაინც სახელმწიფო უნდა გადადგეს კრედიტი ნაბიჯები. რა თქმა უნდა, რაზე ელაპარაკე, მაგრამ მოდი ხახ მერთმა დაგვიფაროს და ჩვენ რომ აღმოჩნდეთ ქუჩაში პატარა ბავშვებით, ავამტყოფი მოხუცი მშობლებით,
ხომ? აი ცით რა ძალიან ადვილია ჩვენგან ზამზარეული რაღაცა რეცეპტი. რომ უთხრათ შენ ქონდეს იმდენი შეგნება რომ შენ სამშობლო და სამშობლო თავის სახელმწიფო ფიქრობს მასზე რომ აი აქ არის პრობლემა. მე ძალიან გამიჭირდება მე მირჩენია ხელისუფალს მოთხოვო ვიდრე გაჭრებულ ადამიანს და თან რატომ ცით მე არა მაგ გარანტია რომ შეიძლება ხვალ უფრო უარეს მდგომარეობაში მეც აღმოჩნდება. არა, რა თქმა უნდა, ამის გარანტია არ არის. რაც შეეხება ევროკავშირს და ესე ლამაზად ნამდვილად არ არის და ჩვეულებრივ რიგით ადამიანს რომელიც არ წარმოადგენს თქვათ ინტელიგენციას, იმას რა უნდა მოვთხოვოთ, მაშინ როდესაც თქვათ ესეთი ნაბიჯები გადაიდგა და ევროკავშირმა თქვათ გაგვიღო კარები, დღეს ძალიან ძიმე მოსასმენი იყო. თუნდაც იუსტიციის საბჭოში რაც ხდებოდა ევროკავშირში ესე არ ხდება ხოლმე და მით უფრო ადამიანები რომლებიც ადამიანების ბედს წვეტენ ესე არ იქცევიან როგორც თქვა დღეს იუსტიციის საბჭოში ხდებოდა წარმოუდგენელი ამბავი რომ განსხვავებული აზრის მოსმენა მათ არ შეუძლიათ როდესაც 10 გარანტირებული ხმა ისედაც აქვთ და ერთმა ანი დოლიძემ რაც არ უნდა თქვას და რაც არ უნდა წარე სიმართლის მოსმენა მათ არ სურდეთ რომელიც სიმართლეც ის არის ადვოკატების პოზიცია სამოქალაქო საზოგადოების 90%-მა რომელმაც გაიარა სასამართლო და ჩვენ ვიცით 300,000 პრობაციონერი ყავდა ამ წარსულს ვერ დავივიწყებთ. ცალკე თემაა რომ ახალი ფურცლიდან გააგრძელონ მათ, მაგრამ წარსულს ბუნებრივია ყოველთვის წამოაძახებენ და ყველაზე მძიმე საპატიებელი ისეთი ადამიანებისთვის არის ის ისინი არ გზნობენ სინანულს. აქ არის ისეთ რა არის ერთი რამ ბატონო მამუკა გისმენთ რომ თარდება და ეს ძალიან სწორად ითქვა, რომ ვიზი არის ტვირთი. ხო, ბრავო, და ჩვენ ყველას გვახსენდება, ყველა სკოლაში გვასწავლეს, საზეპირო იყო, როგორ შევეყრები მე ჩემ ქვეყანას და როგორ შემეყრება იგი მე. დღეს სამწუხაროდ არის ისე, რომ სახელმწიფო მთლიანად მოიხსნა პასუხისგებლობა მოქალაქეზე. ბევრ საკითხში მოიხსნეს პასუხისგებლობა, იგივე კონსტიტუციური ნორმების შესვლის დროს ფაქტურად მოხსნილია პასუხისგებლობა. აი ყველაფერს თუ თავი დავანებთ, თუნდაც ჩვენ ვიხდით ელექტროენერგიის ტარიფში არის შესული ის დანახარჯი, რაც აფხაზეთში იხარჯება, ამას სახელმწიფო კი არ იხდის, ჩვენ ვიხდით მოქალაქეები. და რატო ხო არის? რატომ სახელმწიფო არ იღებს თავის თავზე პასუხისგებლობას? ისევე როგორც აი ნებისმიერ სხვა სფეროში, მაგალითად 9-1, 9-2 რო გაიყიდა თავის დროზე და ნახლაც რომ ხდება მსგავსი რა, აი როგორ იყო რომ ვითომ იქ რაღაც ზუსტად ციფრი არ მახსოვს 100 მილიონი თუ რაღაცა ამდაგვარი ჩაიდო, მაგრამ გაიზარდა ტარიფი და ის დრო რაც ეს 100 მილიონი და გადაეხა და ტარიფის ამოღსების შემდეგ გრაფიკის მიხედვით, ანუ ჩვენგან ამოღებული ფულით მან იყიდა ეს ჰესები. აი როდესაც ყოველდღიურად ჩვენ ამას გავითიშებით მე შეიძლება. კი, როდესაც ჩვენ ამას უყურებთ, სწორედ ამიტომაც არის რომ მოქალაქე რომელსაც არ აქვს ნდობა ხელისუფლების ინდივიდუალურად ცდილობს და სანამ არ იქნება თავის ბედის გადაწყვეტა, სანამ არ იქნება პასუხისგებლობა ხელისუფლებს, სანამ ხელისუფლება არ აგზნობინებს რომ მე შენზე ზრუნა ვარ, მანამდე უნდა იყოს იშვიათია ის ადამიანები, ახლა კი არა იმი ამბობდა კაცი არ არის დარდი ჩემი ვარდო ჩემი გაუზიარო, რა ქვია, აზრი ჩემი გაუზიარო. ამიტომ ჩვენ გადაგვა ყველაფერი ადამიანის მაღალ მოქალაქეობრივ ინტელექტზე, პატრიოტიზმზე და ამ დროს ამის მიღმა ხელისუფლება რასაც უნდა იმას აკეთებს და ხოვს რომ აი თქვენ ვართ თქვენ საქართველოს სახელს კეთილი ინებე და თქვენ გააკეთეთ ისე რომ ერთობლივად ჩვენ შევძლოთ გადავინაწილოთ გადავინაწილოთ პასუხისგებლობას და რომ მე ჩემს ნათესავს და ბევრია შეთანხმებით ჩემი ნათესავი ასე წასული სამუშაოდ რომ მამას მორალურად უფლება მქონდეს რატო მიატოვე ქვეყანა დღეს არ ამაქვს ამ მორალური თქმის უფლება ჩვენგან და როგორ უნდა უთხრა იმ გურულ მეჩაიეს მაგალითად თურქეთში რომ მიდის ჩაის საკრება და საქართველოში ამის შეაძლებლობა არ აქვს ჩვენ როგორ უნდა ელაპარაკო მაღალი ჩინელი პატიმრები რო ჩამოყავთ მიშახელად წარმოიდგინე ამიტომ აი ჩვენ პატიმრებს ერთადერთი გზა არის აპრობლებს მოგვარის ხელისუფლებამ აიღოს თავისი წილი პასუხისგებლობა და ინდივიდუალურად ჩვენს თვითეულმაც შევძლოთ შექმნათ ის მორალური კლიმატი, რასაც სახელმწიფოს მიმართ ნდობა ქვია. კი ბატონო, საქმე იქამდე ნდობა იმდენად დიდია, რომ ეს ბიტკოინების ამბავი ხო მე არ ვიცი რამდენად მართალია თუ არა, მაგრამ არავინ არ პროტესტებს და ჯერა რომ ნამდვილად ეს არის ისეთი სახელმწიფო, რომელიც ამ ბიტკოინების ფულს ჩვენ გვახდეინებს. აი იქამდე მივიდა სავალალო მდგომარეობა და მე არ მეგულება ეს ხელისუფლება რატო ებრძვის საკუთარ თავს
ერთ კითხვას ვერ გავიცი პასუხი, ეს უბიცობაა თუ საბუთარო? საკუთარ თავს არა. მოდი, საკუთარ ხალხს. ხო, თავის თავსაც ებრძოს, იმიტომ რომ ამიდან მოგებული არავინ არ დარჩება და მაგალითები გვაქვს. ეს უკვე დიალექტიკა. მოდი, ცოტა ხანში დავბრუნდეთ ეთერში და გავნამდოთ საუბარი დროებით. განვლილი 1000 წლის მანძილზე თურქები 53-ჯერ მაინც შემოესიან საქართველოს. ანუ 1000 წლის მანძილზე 53-ჯერ. ყოველ 19 წელიწადში ერთხელ, 1000 წლის მანძილზე ყოველ 19 წელიწადში ერთხელ საშუალოდ თურქეთი შემოდიოდა საქართველოში. პრაქტიკულად არ არის თაობა, რომელმაც არ იწონია თურქების თავდასხმა. თურქებმა თავში შემოსევების დროს არაერთხელ გადაწვეს თბილისი, ქუთაისი, სოხუმი, ასპინძა, გორი, ბათუმი, რუსთავი. თურქებმა ისე დაარბიეს და დაანგრიეს ეს ქალაქები, რომ ხელახლა ასაშენებელი გაგვეხდა ქართველებს. თურქები საქართველოს რო შემოესეოდნენ, ათასობით კაცს კლავდნენ და 10000ობით ადამიანი ტყვედმი ჰყავდათ. მე-16 საუკუნეში 28 წლიან თურქობას შეეწირა 60000 კაცი. განვლილი 1000 წლის განმავლობაში თურქებმა საქართველოდან ხარკის სახით გაიყვანეს 200000-ზე მეტი ქალვაჟი. მხოლოდ 1764 წელს პირველად თურქეთმა უარი თქვა საქართველოდან ხარკის სახით ქალვაჟების გაყვანაზე, რაც დაფიქსირებულია ქუჩუკ კაინარჯის ხელშეკრულებაში. თურქებმა მე-17 საუკუნეში მოახერხეს საქართველოდან გაეტანათ ვეფხის ყაოსნის თითქმის ყველა ხელნაწერი. ქართველებმა მოახერხეს 10-ოდე ხელნაწერის გადამალვა. დღეს თურქეთს მიტაცებული აქვს საქართველოს ტერიტორიების 33%. დღეს თურქეთში 900,000-ზე მეტი კაცი ცხოვრობს, რომელიც ქართველია, მაგრამ რომელსაც იძულებით წაართვეს გვარი და სახელი და თურქული გვარსახელი ცხოვრობენ. დღესაც თურქეთი ღიად აცხადებს პრეტენზიას ბათუმზეც, ოზურგეთზეც და ახალციხესაც. დაიცავი შენი წილი საქართველო, შენ ეს შეგიძლია, ვიმოქმედოთ, ნუ დაუთმობთ აჭარას თურქეთს. საფირულს ღმერთ ზურმუხტა ჩემო სამშობლო დაბრუნდით ეთერში. ისე კიდე ერთი პოლიტიკური ასპექტი, აი იმუქრება ხო ევროკავშირი, რომ ვიზა ლიბერალიზაციას დაუშვათ შეეჩერებინათ. მე ახლა წარმოედგინეთ რა მამკა და ირმა. აბა მე ნახეთ რუსული პროპაგანდაზე ერთი ამბავი რო აქვს და ეს ხო პირდაპირ არის გაკეთებული საქმე რუსეთისთვის. ხო, ამიტომ მე არ მჯერა რომ ეს მუქარა მოვა დღის წესრიგში სერიოზულად დადგება და ჩვენ გვაქვს წარე გამოსტილება. როდესაც იმის გამო რომ აზერბაიჯანსთან თუ სომხეთთან შედარებით 6 თვით ადრე შესულიყავით ევროპის საბჭოში, ქართულმა მხარემ მოაწერა ხელი და აიღო ვალდებულებები ქვეყნისთვის აზიანო. მათ შორის იყო თუნდაც ერთი, უშუალოდ ჩამოსახლება აქედან 50 წელს გასახლებული მოსახლეობისა. მადლობა ღმერთს, რომ საქართველოს ეკონომიკა არ არის ისეთი, რომ იმ ხალხს არ გადაუწყვეტია სრული არ ქონოდა და აქ ჩამოსვლის. მაგრამ თურქმენებს საუბრობთ თურქმენებზე. მაგრამ იმის გამო, რომ ეთქვა შევარნაძე სააკაშვილს და ჟვანიას, რომ რეგიონში პირველი ჩვენ მიგვიღესო, აიღოს ეს ვალდებულება. გავიდა 6 თვე მიიღეს სომხეთიც და სომხეთიდან უფრო მეტი გაასახლეს, მათ ეს ვალდებულება არ აუღიათ. ისევ როგორც ბევრ სხვა საკითხთან დაკავშირებით რა. 12 წლიანი გეგმა იყო ევროკავშირთან რაღაც გარკვეული ჰარმონიზაციის, პირველი რაც გააკეთეს, ტელევიზიები გადაიყვანეს ციფრულ ვარიანტზე. ხო.
ის რაც ესე ფულის ამოღებას ისე მამუკა მინდა შეგახსენო ამ თურქ მესხებთან დაკავშირებით გახსოვთ ეროვნული მოძრაობის დროს ხო აბსოლუტ ჩვენი ბანაკები ჩუბობდნენ ამაზე აღარ გადავალ ისევე როგორც დღესაც წინახევრით ადრე კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ გადმოიტანეს ავანსად მოქცეს ეს და გეუბნებიან რომ გადადეთ კრედიტი ნაბიჯები მითხარით რა გჭირდება უბრალოდ საქართველო არის დასავლეთის ძალიან მნიშვნელოვანი და ამის გამო ის ხალხი პასუხისმგებლობიანი ხალხია და ასე ვთქვათ ხელს არ უკრავენ, მაგრამ ჩვენ ვაძლევთ ისეთ არგუმენტებს, რომ სერიოზულ პარტნიორად არ აღვიქვან. კიდევ ერთი თემა, რაც პირდაპირ უკავშირდება ამ საკითხს. მე არ მინახავს ხელისუფლებიდან ადამიანი, რომელიც გამოვიდოდა და აუხსნიდა საზოგადოებას ევროასოცირება რატომ არის კარგი. ან ჩვენ როგორ უნდა მოვიქცეთ? მე მახსოვს ერთადერთი მისი უწმინდესობა გამობზანდა, თქვა: ხალხო, რა მიგვაქ ამაზე ვილაპარაკოთ? რას გვაძლევს კი არა მატერიალური კუთხით, არამედ რა მიგვაქვს, იმიტომ რომ რაც მიგვაქვს, იმის მიხედვით ვსებს ის ხალხი პატივს. ეს ჩვეულებრივი ყოფითი, ასე ვთქვათ, გამოცდილებაა ყოველივე და მისმა უწმინდესობამ თავიდანვე დასვა საკითხი. ჩვენ ხელისუფლებას ეს არ აქვს ჩამოყალიბებული. არ აქვს მოსახლეობასთან ახსნილი, რომ შეუძლებელია თუ გვინდათ რომ პატივი გვცენ. ნებისმიერ ადგილას, მათ შორის დასავლეთში, ჩვენ უნდა შევთავაზოთ რაღაც. მარტო ის რომ ჩვენ ოდესღაც ასე ვთქვათ, დიდი სახელმწიფო ვიყავით და რუსთაველი ვყავდა, როდესაც ზოგიერთ ევროპული ქვეყანა საერთოდ ხო, წეში დარბოდა, ეს არაფერს არ გაძლევს, იმიტომ რომ დღეს რაც ხარ, თუ ამბობ რომ ცივილიზაციის ნაწილი ხარ, მინიმუმ დანაჩანგლის ხმარება უნდა იცოდე. თუ ამბობ რომ ნაწილი ხარ ევროპისა, რომ შენს ხელისუფლებაში ევროპული ურთიერთობები უნდა იყოს, არ უნდა იყოს ბელადი, არ უნდა იყოს კლანები, არ უნდა იყოს მოსახლეობის მიმართ აი ესეთი დამოკიდებულება, უნდა ჩამდებოდეს ნორმალური არჩევნები. ამიტომ ეს არის კრებსითი მოვლენა და ხელისუფლება უნდა დაიწყოს დღეს ფიქრი, რა მიგვაქვს ქართველებს? შეიძლება ჩვენ თვითონ ჩამოვყალიბდეს რა გვაქვს ის? აი კონსენსუსი ხო შეიძლება ამ საკითხზე მაინც მოვახერხოთ ქართველებმა, რა გვაქვს ჩვენ ისეთი, რომელიც უნდა გავიტანოთ და მე ყველა ერთად და თვითონმა სამსაგე როგორც შეუძლია მას, ასევე უნდა მივიდეთ ევროპასთან და დაუმტკიცოთ რომ ჩვენ აქ მათხოვრად კი არ შევდივართ. ჩვენ აქ იმიტომ კი არ შევდივართ რომ ხშია და მწყურია, არამედ შევდივართ იმიტომ რომ ცივილიზებულ სამყაროში მიგვაჩნია რომ გვაქვს ჩვენი ადგილი. ნუ ამის მართლაც არ უნდა ხშიოდეს და მწყუროს. ეკუთვნის ეს ადგილი შიმშილს გვაპატიებენ. გვაპატიებენ ბევრ სხვა რამესაც, შეიძლება დანაშენების დაბებას ხმარებას გვაპატიოთ, მაგრამ ის რომ სურვილი არ გაგვიჩნდება მათთან ჯანსაღი პროცესში ჩართვისა, ამას ვერ გვაპატიებენ. ამიტომ ხელისუფლებამ, საზოგადოებამ ერთდროულად არა დაპირისპირებით, არამედ კონკრეტული ქმედებებით, პროგრამებით უნდა განახორციელოს ეს და რასაც კალავატონი ირმა ლაპარაკობდა. ისაკითხი თუ არ მოგვი ისაკითხი პირველივე კაპიტალის კავშირში არის ევროლიბერალიზაციის თემასთან. ჩვენ გონია ესენი გადაცილებულია ერთმანეთზე? არა, ისინი უყურებენ, ისინი ხედავენ რომ არ არის სასამართლო. რადგანაც სასამართლო არ არის, ნებისმიერ ადამიანს აქვს მორალური უფლება მოითხოვოს თავშესაფარი და მოუვიდა ამდენი ხელში. კარგი, მამუკა, გადავიდეთ ახლა ამ თემაზე ერთი რამ სასამართლოსთან დაკავშირებით და დღეს ეს დღეები ჩვენ უყურებთ, ხო? ანუ ესენი არიან მოსამართლეები, რომელთაც აქვთ აი ესეთი დიდი პრეტენზია უვადო თუთი სიტყვას აუდამოდ მოსამართლეობაზე, ხო? და ჩვენ გვახსოვს ეს მოსამართლეები, ჯერ მარტო ეგ ალბათონ ნორა კვიცენის მოსამართლე რა დღეს, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, უყურებდით ამ პროცესებს, ყველა მეტნაკლებად ჩართული ვიყავით და ხა ეს წამოიწერდა გენადეს თემა, მე მახსოვს იგი აჭარიდანაც, ხათაშორის მამუკა მაშინის აჭარაში იყო მოსამართლე და ეს კიდე ძალკე თემა, მაგრამ აი რა პრობლემაა ნახეთ, კოლექტიური მურუსიძეობა, კოლექტიურმა მურუსიძეობა უკვე იბარტყა, კვერცხები კი არა, მითხეს კვერცხები დადო კი არა, ამოჩი საოცო, ხო, აი დადო უკვე შთამომავლობა. ჩვენ ეხლა რატო ფიქრობთ რომ ეს ახალი, ეს ხო ჩვეულებრივი შედეგია? უბრალოდ ანიდოლიძე მოხდა იქ, ხო? ისე მართლაც აი რამდენჯერაც ძალზე ბევრმა ჩემმა კოლეგამ დაუშვათ თანამოზე არ ვინც ერთნაირად ვაზროვნებთ, ხო? როგორც კი აი ეს რაღაც ლიბერტარიანული აზროვნებისგან რაღაცა განსხვავებული აზრი წარმო თქვი, ჩვენ ეგრევე დაგვაბრალეს რუსეთუმობა.
როგორია თურმე განსხვავებული აზრის გამო, როდესაც ამას გაბრალებენ. ჩვენ ძალიან ბევრი ვართ, ესე უკვე წლების განმავლობაში, ხო? ასე დაბრალების რეჟიმში. ამიტომ დიდი იმედი მაქვს, რომ თვითონაც გამოცადა ქალბატონმა ანიმ, რა არის, როცა გაბრალებენ, მარტო იმიტომ, რომ განსხვავებულ აზრს აფიქსირებ. ესე ვართ ყველა ჩვენ. ამ როგორც კი ლაპარაკობთ თურმე ისა ქართულობას გვართმევ, ვინ გვართმევს? ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენთვის ძალზე ფასეულია ჩვენი იდენტობა. ეს არის პრეზიდენტი დღესაც თელავის სტუდენტებს ეს რაღაც იცით რა ეს რუსული პროპაგანდა, როდესაც ამბობენ, რომ ევროპის ქართულობას გვართმევენ. არა, მაგრამ ჩვენ რო გვინდა ჩვენი იდენტობა შევინარჩუნოთ, რატო ეს რუსული პროპაგანდა? აი ეს იცით რა ეტყობა ყველამ და ნახოს ეს თავის თავზე იმწნიოს როგორია რომ გაბრალებენ თან აშკარად აბრალებენ ახლა ანიდოლიძეს ხო საცაც აბრალებენ იმ საბჭოს წევრებს და სიმართლეს ეუბნება ხო აი ისინი ხო აი ესე როცა სიმართლეს ამბობ აი ესე გაბრალებენ და დღევანდელ ისტორიაში ძალიან ისეთი ცუდი იყო როდესაც ცუდი მოსასმენი იყო როდესაც ანიდოლიძეს სამშობლოს მოღალატე უწოდეს და უწოდეს იმ მოსამართლებმა რომლებიც თავად ასამართლებდნენ სამშობლოს ღალატისთვის ჟურნალისტებს, არ ვიცი ჩვენს თანამოქალაქებს, ვინც განსხვავებულ პოზიციას დააფიქსირებდა სამშობლოს მოღალატის სტატუსით, ეს ადამიანები საბრალდებოს კამზე ხდებოდნენ და მოსამართლეები განაჩენებს ამოწმებდნენ სულნეწყვის მნიშვნელობით, იმიტომ რომ ხა ნოტარიუსები ამოწმებენ ხოლმე მხოლოდ და მხოლოდ და სხვათა შორის ნოტარიუსები ყველა დოკუმენტს საკმაოდ კარგად ამოწმებენ და თუ რამე დოკუმენტი არ არის სისწორეში, ისინი არ დაგიმოწმებენ ხო სისწორეს და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ განაჩენები, რომლებიც გადაისინჯა, დგებოდა და დღეს გადაისინჯა და ის ადამიანები, რომლებსაც მოღალატეებად რაცხავდნენ და რაცხავდნენ ბოლოს სასამართლოს და მოსამართლეების სახელით, ეს ადამიანები დღეს გამართლდნენ. ამის მოსმენა უნდა თუ არ უნდა, ეს ისტორია ამას ვერავინ ვერ დაიგიწყებს, ხო? და ამ განაჩენების ავტორები არიან ეს ადამიანები. ძალიან ცუდია, როდესაც განსხვავებული აზრი ხო, როგორ წარმოგიდგენიათ მოსამართლე, რომელიც სხვადასხვა ადამიანების ბედს ყიტავს და ნუ დღეში ესეც ძალიან ბევრი ადამიანი გადის თვითონ მოსამართლის ხელში, ის ვერ იტანს განსხვავებულ რას, განსხვავებულ პოზიციას და შეიძლება გააფთებულ ბრძოლაში გადავიდეს და მოღალატე უწოდოს, თუნდაც ნუ ახლა ისეთი მაღალი ლეგიტიმაციის და ისეთ ორგანოს, რომელიც არის იუსტიციის საბჭო, სადაც იხილება უვადოდ მოსამართლეების გამწესების ადგილი და ნუ პრაქტიკულად ჩვენ ვხედავთ ტელესერიალებს, მაშინ როდესაც რეალურად ანიდოლიძე, რასაც ამბობს, მათი გადაწყვეტილების მიღებაზე ზეგავლენის მოხდენა არ შეუძლია, იმიტომ რომ მათ აქვს გარანტირებული 10 ხმა და ყველაზე ცუდი რაც არის, ეს გახდა რაღაცა დახურული სივრცე და მოსამართლეებში არიან ცოლები, ქმრები, თანაშემწეები, ცოლის დეიდაშვილი, ცოლის ბიძაშვილი და ახალი სისხლით შევსება სასამართლოსი არ ხდება. ანუ ესე იგი, ჩვენ როგორ უნდა უთხრათ აი ესეთ უვადო დანიშნულ მოსამართლეს თქვენო ღირსება? იმიტომ რომ ამას ხო დამსახურება რა თქმა უნდა, მოსამართლეს პატივისცემის ინსტიტუტი ხო? ის იმსახურებს დამსახურება შეუძლია მისი განაჩენებით. სხვათაშორის სულ ეხლა ხანს მომიტანეს ერთ-ერთ საქმეზე 2010 წელს შორენა გუნცაძეს გამოტანილი აქვს გამართლებელი განაჩენი მკვლელობაზე. ეს არის საკმაოდ სერიოზული განაცხადი, მაშინ როდესაც მოსამართლე ბედავდა და გაბედა და ეს გააკეთა. სამაგიოდ რა მოხდა აპელაციაში, გაასაჩივრა პროკურორმა და ბრალდებულის ადვოკატის ირიბი ჩვენებით ეს გამამართლებელი განაჩენი შეცვალეს, გამამტყუნებელი განაჩენი და ეს ადამიანი დღესაც სასჯელს იხდის. იქ ხო წერია ეს მოსამართლეები ვინ არიან და ეს მოსამართლეები დღეს წარმატებით იბრძვიან იმისთვის, რომ უვადოდ გადაისინჯონ. ეს ხო სამართლცინოა. უკაცრავად ძარია და ნათი კორკუტაძეა ხაზზე ადვოკატი, ჩვენ ყველა კარგად ვცნობთ ნათიას და ის იყო დამცველი ბევრი პოლიტიკური პარტიის. ნათია, გამშვიდობის. საღამშვიდობის, ქალბატონო ნინო. მოგესალმები და მივესალმები თქვენს სტუდიას და ტელემაყურებელს. მადლობთ ნათია, თქვენი აზრით მაინტერესებს აი ამაზე. ქალბატონინო, მე მინდა დავიწყო იუსტიციის საბჭოსთან დაკავშირებით, რაც შეეხება შეტევა მიმდინარეობდა პირველი რიგში ჯერ დაიწყეს ნაზიჯანეზაშვილი და შემდეგ გადავიდნენ ანადოლიძეზე. ნაზიჯანეზაშვილთან დაკავშირებით შესუსტა აგრესია
და დღეს უკვე ცენტრში და ყურადღების ცენტრში გადავიდა ანადოლიძე. ანადოლიძე ქალბატონი ნინო, რომელიც წლების განმავლობაში იბრძოდა იმ რეჟიმის დროს, მუხ ჩაუდრეკავად რომ იტყვიან და რატო მოკვეს იუსტიციის საბჭოს მოსამართლეებს, რომ ანადოლიძეს პრეტენზია გააჩნია გვიბლიანის საქმის მოსამართლესთან, სერგო თეთრაძის საქმის მოსამართლე, რომელიც წამებით მოკლეს და ჩემ სავარაუდოდ, როგორც გაჟღერდა ინფორმაცია, 20 დღეში თურმე უნდა დაინიშნოს სერგო თეთრაძის მოსამართლე უვადოდ. ეს არის ჩემთვის, როგორც მოქალაქისთვის, როგორც იურისტის ძალიან მიუღებელი. ჩვენ ყოველთვის ვაპროტესტებდით და ვამბობდით, რომ შეჩევითი სამართალი არსებობდა და ის მოსამართლეები, რომლებსაც დანაშაული ჰქონდათ, ნამდვილად დანაშაული ჰქონდათ ჩადენილი, თქვენიცით რომ 223-მდე ყოფილი პატიმარი განთავისუფლდა და 2013 წელში, 2013 იანვარს დაიყო საპრობილის პენსიონო სისტემის წარები და რამოდენ ყველა თითქმის ყველა პარა, რა თქმა უნდა, ალბათ რამოდენიმე პროცენტი დღესაც უდანაშაულო ადამიანები იხდიან საჭოს და მოთავსებული არიან იქ, სადაც არ უნდა იყვნენ. და 220 პოლიტოფილი პოლიტატებიდან ქალბატონინო, რომელი მოსამართლეა დაშლილი ან განთავისუფლებული, ყველა უფრო მეტი დააწინაურეს და დღეს მდგომარეობით ის მოსამართლეები, რომლებმაც გაასამართლეს, ბრალი წაუყენეს და განსაჯების კამდე დასვეს და აიტანეს ის შეურაცხმყოფელი და წამებები, რაც ხდებოდა 2004-2012 წლებში. კიდევ გეუბნებით, არ უნდა გაუკვირდეთ ნამდვილად, იმიტომ რომ მურუსიძეს სასამართლო უნდა დაინიშნოს აუცილებლად. მურუსიძე არ უნდა დანიშნულიყო უვადოდ, არ უნდა დაინიშნოს სხვა მოსამართლეები, მოავიწყდებათ ის განაჩენები, რაც მათ მიერ იყო გაპოტანილი, იმიტომ რომ ჩვენ ამნეზია ნამდვილად არ გვაქვს და ამას ფალყოს ვადევნებთ. პირიქით, ჩვენ უნდა გვიქცებოდეს აგრესია მათ მიმართ, მაგრამ ჩვენ ადვოკატები და იურისტები თავშეკავებულები ვართ და თვითონ ეკრანიდან თუ გამოამჟღავნებენ და ნამდვილად სამართლინო საქციელების ჩადიან, მაკუჩენი აზრი არ არის, თითქმის სამოქალაქო საზოგადოების აზრია, რასაც იუსტიციის საბჭო აკეთებს დღეს, ესე ღიად, ესე უპირისპირდება, იმიტომ რომ ვერიტანი განსხვავებულია. ესენი ვერასდროს ვერიტანი განსხვავებულია, ყოველთვის მოქმედებდნენ ერთად შეკრული გუნდი, სხვათაშორის ნამდვილად შესაშურია, რომ იმდენად არიან შეკრულები მაშინაც და ერთად, რომ ვერიტანიან ერთი ან ორი ადამიანი განსხვავებულია. და ეს არის ყველაზე დიდი სამართლიანი გულსაჭირო. დიდი მადლობა ნათელ, მადლობთ ქალბატონ ნათელ ჩაგვერთვე და იმედია დიდი ხანი აღარ ყოფილხარ ჩვენთან და იმედია გიხილავთ გესტუმრებით თუ არა. ნათელს რაღაც ავთელობის პრობლემები ქონდა, გამოჯამთელებას უსურვებ და მადლობა ნათელს კი ზარისთვის, იმიტომ რომ ანადოლიძე მართლა ყოველთვის იდგა ჩვენს გვერდით, იდგა იური ვაზაგაშვილის გვერდით, იდგა აფრასიძეების გვერდით და ის მას ყოველთვის ჰქონდა პოზიცია და პოლსაპროტესტო არ არის, იცით რა მინდა თქვა მამ ка ირმა მე თვითონ ჩვენგან სხვა არ გვეკუთვნის საყოდური იმაზე რომ აი როდესაც ჩვენ მივიღეთ გადავყლაპეთ კოლექტიური მურუსიძეობა რატო გვიპირს ახლა რა თქმა უნდა რაც დრო გავა ახლა მაგალითად ის ბატონი ბრიტიშვილი ხო ესე საუბრობს რომ გაგიკვირდებათ რომ მან დაუშვათ რაღაც აი ეს გადავყლაპეთ, აი რა უნდა ვქრა, თოხები და ჯოხები უნდა ახო და არ ვიცი რა, აი ეს უკვე ესე ვამბობ, ხო, მეც ეკითხა მას. ქალბატონი, ახლა ხარ იცით რა არის? ხო, გვაკადრეს ეს და ჩვენ ეს მოვიწმინდეთ. გავიგე, მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც არის მონანიება. თითოეული მათგანი, თითოეული მოსამართლე, რომელსაც შეიძლება ხმამაღლა ითქვას, რომ რომლებიც იყვნენ სისტემის ნაწილი და შეიძლება ითქვას, რომ მათ სისხლში აქვთ ხელები გასული, იმიტომ რომ მათ თვალწინ ხშირად იჯდნენ ხოლმე დალურჯებული ნაწამები პატიმრები და იყვნენ ყრუები და იყვნენ მუნჯები და ამას ვერ ხედავდნენ და იჯერებდნენ იმას, როდესაც ზღაპრებს ყვებოდნენ დარიგებული საცოდავი ბრალდებულები, რომ გადმოვარდნენ, რა ქვია, ლოგიდან, კიბიდან დაგორდა და ნუ ეხლა რამდენი პატიმარი უნდა დაგორებულიყო და რამდენი უნდა გადმოვარდილიყო და მოსამართლებს ეს ყველაფერი ჯეროდა. აი ეს სინანული, არა ქალბატონინო.
თითოეულ მათგანს სამოქალაქო საზოგადოება აპატიებდა, რომ გამოსულიყვნენ და ეთქვათ, რომ იცით რა, იყო ესეთი სისტემა, იყო ესეთი ამბავი, ჩვენც ვწდებოდით, არავინ არ არის შეუცდომელი, რაც იყო რეალურად ის, რომ ეთქვათ და მოდი დღეს აი ახალი ფურცლიდან დავითხოთ ეს ყველაფერი. აა, თქვენ უთომ მე ის კი არ ვიგულისხმობ, რომ ხა ეს თითოეული ბოძზე გაგვეკრა და ცეცხლი წაგვეკიდებინა, ეს კი არა. აი პრინციპში ჩვენ ხო ინვიტარებაში ვართ, რასაც ვიმსახურებთ, იმიტომ რომ ვითმენთ ამას, ხომ? მე არ ვამბობ, რომ რევოლუცია მოვაწყოთ, მაგრამ ძალიან ხშირად აგვაქვს ხოლმე მამუკა, ჩვენ მაინც ხო ამ თემაზე საუბარი, სანამ ჩვენ თვითონ ამას არ დავუსვამთ წერტილს, მერწმუნეთ, არც ერთ ხელისუფლება ამას წერტილს არ დავუსვამს. ქალბატონი, წერტილის დასმა იყო 2012 წლის 1 ოქტომბერს, როდესაც ხა არა, იყო ნამდვილად, როდესაც მასობრივად გამოვიდა ხალხი და თქვა არა იმ მსგავსობაზე, რაც ხდებოდა. ეხა ამ ხელისუფლებასაც ნუგონია ქალბატონინო, რომ ეს მუდმივად ზიან იმ სკამებს და მუდმივად ხო, ეს არ არის ინდულგენცია, რომ დღეს ისინი არიან ხელისუფლებაში. მერწმუნეთ, რომ თუ კი ესე გაგრძელდა, თუ კი მათ ისინი არ დაბრუნდნენ იმ პოზიციაში, როდესაც უნდა მიხვდნენ, რომ ხალხზე იზრუნონ, ხალხზე იფიქრონ და ყოველდღიურ ხალხის პრობლემების გადაჭრას თუ კი არ მიყვეს ხელი, მერწმუნეთ, რომ მომავალ არჩევნებს ამ ხელისუფლებასაც დაემშვიდობება ხალხი. ხო, რა ვიცი, ხო მე კი მინდა მჯეროდეს, მაგრამ მამუკა, ასია, მე მესმის, მაგრამ სინანული ვის უნდა მოვთხოვოთ, როდესაც ჩვენ თვითონ ის ადამიანები, იგივე ნაციონალური მოძრაობიდან, იგივე იმ რეჟიმის მამები და დედები, რადონი რა მამები და დედები თანამდებობებზე ზიან დღეს და ვერ შეიძლება ჰაბიტაციაში ეს საკაშვილის ბრალია, რომ ისინი დღეს თანამდებობებზე ზიან. დანაშაული მომხდარი არ არის და ნუ რაღაცა ოპოზიციის წარმომადგენლები სამრისხულად შეუძლია თქვათ, რომ ეს ჩვენი ბრალია. ხო, აი მეც მაგას ამბობ, მაგრამ როგორ ჩვენი ბრალი და თუ ვინმე საერთოდ მოსანანიებელი, თვითონ ჩვენგან საერთოდ მოსანანიებელი, იმიტომ რომ თავის დროზე რაღაც საბაბით, ან სიტყვა რომ ვაცალოთ, ან რაღაცა სრულმოლოდინით, ან რომ თვითონ ჩვენგანი რაღაცა თავისას ეძებდა, კონკრეტული რაღაც თემის მოგვარებას ეძებდა, რაღაცა იმას ეძებდა და სანამ ამაზე ვიყავით გაურკვეველი, ჩვენ მოხდა იგივე სისტემის რეანიმირება. სხვათაშორის ეხლა კვირას მიტევების დღე იყო და ისმა უწმიდესობა წინვალე გადაგება წარმოთქვა როგორც ყოველთვის და ერთი ფაქტი გაიხსენა, რომ როცა ადამს უთხრეს, უფალმა უთხრა, რომ რატო ხსვენიაო და ვინ შეგასტინაო და შე რო ცოლი მომიყვანე იმანო, ანუ ის კი არა რომ მე შევსტი უფალო და მაბატი, აი შე რო ცოლი მომიყვანეო და როდესაც ევას უთხრა, შე რო გველი გააჩინე იმანო, ანუ როგორი თემა არის რა, მთელი კაცობრიობის პრობლემაა ის, რომ კაცობრიობის აბრალები ყველაფერი იმის ბრალია, ჩემი ბრალი კი არ არის, შე რო ცოლი მომიყვანეო, აი აქ იწყება ყველაფერი რა. აი ჩვენ სწორედ საუბრობთ იმაზე, რომ დღეს ეს ყოველივე რატომაც, იმიტომ ხდება რომ მოქალაქეები არა ვართ, იმიტომ ხდება რომ ჩვენ არ ვინანიებ ჩვენსას, იმიტომ რომ ჩვენ გვაცუნებენ, იმიტომ რომ ჩვენ ხუჭავთ თვალებს და შემდეგ აღმოჩნდება რომ აი თუნდაც ამ ერთმა ფაქტმა აღმოაჩინა პირველი, რომ სისტემა იგივეა. რა მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, რა გვარი და სახელის გამო კი არ ვიცი. რითი დაიწყო სისტემის შენარჩუნება? კოჰაბიტაციით. აი, სწორედ ეს არის, სისტემა იგივეა. ესე იგი აღმოჩნდა, რომ სასამართლო სისტემა იგივეა ამ სიტუაციაში. მეორე მომენტი, რაც ძალიან სამწუხაროა, ძალიან სამწუხაროა, ჩვენ ფაქტის წინაშე დავდგეთ თითოეული ჩვენგანი და ამ სისტემის გაგრძელება შემდგომ უკვე რას ნიშნავს უვადო დანიშნული მოსამართლე და მე უკვე როდესაც დადგება საკითხი, იგივე ეს იმოქმედებს ჯერ იგივე ასე ვთქვათ ევროინტეგრაციაზე და მე არავინ არ მოხსენ შენ იმის უფლებას, რომ ეს უვადო მოსამართლეები შენც ისევე მოიქცა როგორც ისინი გეპრობოდა და არც უნდა გააკეთო, იმიტომ რომ ნუ ახლა შენც თუ მეორე საკითხი, ჩვენ წინაშე ვგებულობთ, რომ ბოლშევიზმი საქართველოში არ დამარცხებულა. ჯერ ესეთი მოსამართლეს რა უფლება აქვს პოლიტიკურ განცხადებას რომ აკეთებს? კი, რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის შეფასებითი ნაწილი, პოლიტიკური ნაწილი და არავითარ შემთხვევაში არ ეხება ეს უშუალოდ იუსტიციის საბჭოში მიმდინარე პროცესებს. და აი ეს თვითონ ის, რომ მოსამართლე თავს უფლებას აძლევს პოლიტიკური განცხადება გააკეთოს, ხვალ პოლიტიკური მოტივაციით, როგორც გუშინ ხდებოდა პოლიტიკური მოტივაციით, გამოიტანს ნებისმიერ
გადაწყვეტილებას, ნებისმიერ განჩინებას, რომელსაც მას უბრძანებენ. და ყველა საბჭოს წევრი ერთნაირად რატო უნდა ფიქრობს? იმიტომ რომ სისტემა არის იგივე და ამ სისტემის მომსახურეობა ხდება ისევე როგორც პეცსამსახურეში, ისევე რუსული აგენტურა. ისევე იგივე სისტემა. კიდევ ერთი თემა, რომელიც ამ საკითხებს ამ ჰარი ჰარალეთ ნათქვამი ქვეყნის მოღალატეობა რა. დო ქვეყნის მოღალატეობის ეს ესეთი თემა არის, მე ახსენდება ძველი ისტორიები, ერთ-ერთი, როდესაც ეროვნულ ჯარში 18-20 წლებში ერთ-ერთი ცოტა ხელი გაიქცა და პატარა კორუფციასთან ჰქონდა ადგილი და როდესაც მიუთითეს ოღონს არ დამადოთო. ბორკილებიო და მომეცით საშუალება გარეთ თავის მოკლის საშუალება მომეცით ამას უნდა მან აი ღირსების თემა ჩვენთან უკვე ღირსება აღარ არის ისე შეგვიძლია ერთმანეთს აი ჭორიკანა სადგურის მეძავებს უძახდნენ ისე შეგვიძლია ერთმანეთს გავსი სიტყვები დაუძახოთ და თუ იცი რომ ქვეყნის მოღალატეა შეკაიდე და იურისტი კაცი ხარ ადექი და დაუმტკიცე და ქვეყანას გამოადეკი პლანის ამი გაქვს რა მამუკა ერთი მოსამართლე ხა მე ცა თვალებს და ყურებს არ უჯერებდი თევზადო თუ არ ვწდები აი ესე იგი იმითი მოვიდა აი ესე დასტათი და აი ანი დოლიძეს 10 სიცრუე ესე იგი ასე სკულპტურაზურად ხვის ნუ ესე იგი აი რაღაც და აი სწორედ და მრავალი სხვა ფაქტი რომ ამას უყურებს ქვეყნის პოლიტიკური ხელმძღვანელობა თითქოს მას არ ეხება თითქოს მას არ ეხება თითქოს ეს ნაკლებად დაინტერესებს და წუწუნს მორჩესო წუწუნს მორჩიო ქაბატონმა მიმან რა ქვია იუსტიციის მინისტრმა იუსტიციის მინისტრმა ძალიან კარგი თქმა არის წუწუნს მორჩი ანიდოლიძეს არ მოგისმენიათ? ხო, აი დღეს გირჩევთო რომ წუწუნს მორჩეთო და ამიტომ ჩვენ როდესაც წევრებს რა ურჩიეს? ნუ თქვენს გონზე მოიგეთო, მაგრამ წუწუნს მორჩი რას ნიშნავს? ვინ წუწუნს დაწუწუნებული ანიდოლიძე არ მინახავს? აი სწორედ აი სწორედ ის რეჟიმში გადავიდა. იმიტომ და სწორედ სწორია ეს ადამიანები, იმიტომ რომ დისკომფორტი იქნება წუწუნისგან რა. ხარ მორჩილი და რაღა გაწუწუნებს, რა ქვია, როგორც იტყვიან, ასეთ შემთხვევაში მოეშვი და მიიღეს სიამოვნება. ძველი გამონათქვამი ის არის. დიდი მადლობა სამწუხაროდ აი ეს მალე გაირბინათ რომ ერთი რამინდა გითხრათ ირმა, იცით რა შეიცვალა? მაშინ ყველა გავერთიანდით აი იმ ძალადობის უარყოფითმა ნეგატივმა ყველა გაგვაერთიანა და ახალმა ხელისუფლებამ აი ამ მამონათის ყველა დაგვათითო კაცოვა, იმიტომ როგორც მამუკას ყველას გაუჩნდა მოლოდინი იქნებ მე რაღაცას ხელი გამოვკრა და ეხლა ჩვენ ვინკით ამას? ხო, მაგრამ ორივე ბოროტება ძალადობას ძალადობის ბოროტება და მამონას ბოროტება. ეს ძალადობა მეტნაკლებად დამარცხდა და ეხლა გავერთიანდები. ძალადობა ნუ კი ბატონო. იმ პრობლემების ირგვლივ რომელი პრობლემებიც რეალურად. მალე გავერთიანდები. დამარცხება სხვა რამემ განაპირობა და ჩვენ დავრჩით ერთი პრობლემის წინაშე ქალბატონო ინგა ირმა, რაც იმას ნიშნავს კიდევ ერთხელ გამოჩნდა რომ ჩვენ როგორც მოქალაქეები ასე ერთმანეთთან ვერ თანამშრომლობთ. როგორც ადამიანები, ქართველები ძალიან კარგი ხალხი ვართ, ნიჭიერი ხალხი ვართ, თბილი ხალხი, კი შეიძლება ვეჭქობებით ერთმანეთს, მაგრამ როგორც მოქალაქეებს არ შეგვიძლია ჩვენ ამის ასე ვთქვათ მიღება და იგივე როდესაც ვარონცოვის თავის დროზე 19 საუკუნის შუა პერიოდში რეფორმები და რაღაცები დაიწყო, ისე დაიწყო რეფორმებიო და ისე შემოგვატენეს ევროპეელობაო, რომ ძირითად მოსახლეობას ისე აზიური ცნობიერების ბრძოლა, აი როგორც დღეს არის, რაც ბზარეთ და ქართველობას გართმევენ. იმიტომ როდესაც მსგავსი პროცესები მიდის, ისე ურჩევნია ზოგიერთ საბჭოთა და სინამდვილეში იყოს ყოველ შემთხვევაში სასამართლო ხელისუფლების ნაწილი იყო და ხოვდა ხელისუფლებას პასუხს. პარლამენტის ხელისუფლების ნაწილი იყო და ვირმეს ჰქონდა პრობლემა მაშინ პარლამენტში. იგივეა მე რაღაც იგივე სასრულებს, მაგრამ პრობლემა არ აქვს ხელისუფლებას ამის გამო. მიდი ლანძღე რამოდენიმე დეპუტატი, ლანძღე რამოდენიმე ბიზნესმენი, ლანძღე რამოდენიმე მინისტრი, ლანძღე რამოდენიმე მოსამართლე. აი სანამ არ იქნება მოქალაქეობრივი გაერთიანება, სანამ არ იქნება მოქალაქე წინაპლანზე წამოსული და არა, მანამდე ვიქნები და მდგომარეობაში, კი ბატონო, ეს ხელისუფლებას რაღაც ნიშნულამდე მივა ხალხის გაღიზიანების თვალსაზრისით, გადაგამოჩნდება ახალი ცხენზე ამხედრებული რაღაცა სხვა ფორმით, ავიფსები შევკლავ იმედებით, 4 ჯერ გავიარეთ ხო ეს?
იდეკაი თემიდა სახეულია თვალები, თორე საშინამდგომარეობაში მარცხაჯო. ბრივი თვითშეგრების ამაღლება ხა პრაქტიკულად ნუ ყველა არ ვართ მოწოდების სიმაღლეზე, მაგრამ ჩვენ ამისთვის დრო არ გრჩებოდა, რომ ჩვენ ეს შეგნება რაც ჭირდება იმ გამოწვევებს, რომელიც გამოწვევების წინაშეც გავართ რეალურად, ამისთვის არ ვცალი, იმიტომ თვითონ ჩვენთაგანი გადასული ვართ იმაზე, ჩვენ შულებს ამასაც ხელისუფლების. აი ეს არის ხელისუფლების სწორედ ინტერესი, რომ მორჩილებაში გვყოლიეს, ანუ რისი დაფიქსებას გვინდოდა და ძალიან ლამაზა თქვენ ცნობილმა და გამოჩენილმა იურისტმა ჩამოყალიბეთ. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე, ჩემო სტუმრებო პირველი ნაწილის მე ძალიან მალე უკვე მორიგდნებ და ერთად დაბრუნდები ეთერში.